მოტოება. ნიღბები მოხსნა ხიბლმა და დაუდევრობამ. ეშმაკს მიყიდეს ცხოვრება. სხვას როცა ორმოს უთხრიან, მათში ჩასახლდა ორბილობა. არ გვთ სული მათ სუფთა ხიბლით და შურით ცხოვრობენ. გულს თქენენ სამართლიანებს, ჯიბრით და შურით აქვთ ლტოლვა. ასე უნგრევენ ცხოვრებას, ბოროტი ხედვით მცხოვრებნი. ვერ გაუგით თავისი და სხვებს შურით უცქერნენ. ასეთი ხალხის საფარი ბოლო ხო ჯოჯოხეთია. ასეთ ხალხს ღმერთი მიხედავს, გაუშვებს მოუსავლეთში. არც ერთ სამღაროს დარჩება ბოროტთა გადმონაშთები. ისინი წაიშლებიან ყოველსა მეხსიერებით. დღევანდელ დროში მხილებით დროებამ ნიღბები მოხსნა ხიბლმა და დაუდევრობამ. ეშმაკს მიყიდეს ცხოვრება. სხვას როცა ორმოს უთხრიან, მათში ჩასახლდა ორფერობა. არ გვთ სული მათ სუფთა ხიბლით და შურით ცხოვრობენ. გულს თქენენ სამართლიანებს, ჯიბრით და შურით აქვთ ლტოლვა. ასე უნგრევენ ცხოვრებას, ბოროტი ხედვით მცხოვრებნი. ვერ გაუგით თავისი და სხვებს შურით უცქერნენ. ასეთი ხალხის საფარი ბოლო ხო ჯოჯოხეთია. ასეთ ხალხს ღმერთი მიხედავს, გაუშვებს მოუსავლეთში. არც ერთ სამყაროს დარჩება ბოროტთა გადმონაშთები. ისინი წაიშლებიან ყოველსა მეხსიერებით.